რეაგირება ამ დრომდე არ მოჰყოლია შატილში ერთ-ერთი კოშკის კედლის ჩამონგრევას. საგანგებო ჯგუფი ადგილზე დღეს უნდა მისულიყო, თუმცა სპეციალისტები კოშკებთან ახლაც არ გამოჩენილან. კედელი სამი დღის წინ ძლიერი წვიმის შედეგად ჩამოინგრა. ჩამონგრეული კედლის ზედა მხარეს აივანი, ქვედა მხარეს კი კიდევ ორი კოშკია დარჩენილი. კედლის ჩამონგრეული ნაწილი სიგრძე და სიგანე დაახლოებით 2 მეტრია. ადგილობრივები ამბობენ, რომ დარჩენილი კოშკებიც დაბზარული და ავარიულ მდგომარეობაშია. ეს კოშკები საერთოდ აი დაბლიდან რაც იწყება დაბზარულია რა ყველა და წვიმების მერე რაღაც 3 დღის წინ ერთ-ერთი კედელი არის ჩამონგრეული რა ეს რაღაც აივანია იმ თავში დარჩენილი მარტო და გუშინ თქვენს რო ვითომ უნდა მოსულიყო მას მაგრამ თავავინ მინახია ხო არა თუ ამოიკავენ და რაღაცა ძიძავენ ძალიან პარტია იმიტომ რომ ისეთი ავარიული მდგომარეობაშია ეს კოშკები რომ აქედან ჩვენი სახლიდან დედაპირი დიდი ჩანს მარტო და არის ძალიან ცუდი და შეიძლება